როგორ შეიძლება ეკონომიკური განვითარების პროცესებში მოსახლეობის, მათ შორის დევნილების ჩართვა. მიდგომები, რომლებიც ხელს შეუწყობს სიღარიბის დაძლევას. ხელისუფლების, სამოქალაქო და კერძო სექტორის ერთობლივი ღონისძიებები, დასაქმებისა და მეწარმეობის განვითარებისთვის. საუბრები ამ და სხვა თემებზე რადიო ათინეთის ეთერში სოფო ხუბულავასთან ერთად. გვისმინეთ და ჩაერთეთ ყოველთვის ბოლო შაბათს, 16 საათსა და 15 წუთზე, გადაცემაში Live Georgia. მოგესალმებით მეგობრებო, რადიო ათინეთის ეთერშია გადაცემა Live Georgia. გადაცემა პროექტის საარსებო წყაროების მხარდაჭერა საქართველოში იძულებით გადაადგილებული და ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებისა და მეწარმეობის ხელშეწყობის ფარგლებში კეთდება. მე მისი წამყვანი სოფო ხუბულავა ვარ. აღნიშნულ პროექტს ორგანიზაციათა კონსორციუმი ახორციელებს, ესენია ფონდი მოძრაობა შიმშილის წინააღმდეგ, რომელიც ყოველთვის ლიდერი ორგანიზაციაა ამ პროექტის განხორციელებაში, ასოციაცია ათინათი და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები. სამხარეო განვითარება მომავლის საქართველოსთვის, განათლება დემოკრატიისთვის, საზოგადოებრივი პროგრამების ფონდი და სამართლებრივი დახმარება საქართველო. პროექტის მიზანია, ალბათ როგორც უკვე მისი სახელწოდებიდანვე მიხვდით, ადგილობრივი და დევნილი მოსახლეობის სიღარიბის დაძლევა. პროექტი ფინანსურად ევროკავშირის მიერ არის მხარდაჭერილი და ის სამეგრელოში, ქართლსა და თბილისში ხორციელდება. ერთ წელზე მეტი გავიდა, რაც პროექტის განხორციელება დაიწყო და ამ პერიოდს ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმართან ერთად ასოციაცია ათინათის აღმასრულებელ დირექტორთან ქალბატონ რუსუდან ყალიჩავასთან ერთად შევაფასებთ. გადაცემა Live Georgia რადიო ათინათის ეთერში. მოგესალმებით ქალბატონ რუსუდან, ძალიან დიდი მადლობა რომ მიიღეთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით სოფო, მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელს. ქალბატონ რუსუდან, როგორც ვიცით, ერთ წელზე ოდნა მეტი გავიდა, რაც პროექტ Live Georgia-ს განხორციელება დავიწყებთ. თქვენი შეფასებით გამართლა თუ არა პროექტმა? დიდი მადლობა სოფო. დიახ, იანვარში დავიწყეთ, 2015 წლის იანვარში პროექტ Live Georgia-ს განხორციელება, უკვე დამთავრდა ერთი წელი და ჩვენ ნამდვილად შეგვიძლია ვისაუბროთ შედეგებზე. ამ ერთი წლის განმავლობაში ჩვენ უკვე სამი ეტაპი ბიზნეს ტრენინგებისა და ბიზნეს გრანტების გაცემისა ფაქტიურად უკვე დაამთავრეთ და ამ ხნის განმავლობაში შემიძლია უკვე ვთქვა, რომ ჩატარდა 29 საინფორმაციო შეხვედრა, 500-ზე მეტ პოტენციურ ბენეფიციარს შევხვდით. როგორც გითხარით, სამი ეტაპის განმავლობაში, სამი ციკლის განმავლობაში ჩავატარეთ ბიზნეს ტრენინგები და სამუშაოს მაძიებელთა ტრენინგები. ამ ტრენინგებს დაესწრო 403-მდე ბენეფიციარი ბიზნეს ტრენინგებს და მათ შორის 66% არის ქალბატონები. სამუშაოს მაძიებელთა ტრენინგებს დაესწრო 800-ზე მეტი, თითქმის 900 ადამიანი, ასევე მათ შორის 60%-ზე მეტი არის ქალბატონი. და ორი ციკლის განმავლობაში ჩვენ დავაფინანსეთ 60 ბიზნეს იდეა, 60 ბიზნეს პროექტი და 26 ხელსაწყოების ნაკრები, ანუ 26 ბენეფიციარს ჩვენ მივეცით ის ხელსაწყოების ნაკრები, რომლითაც მათ შეუძლიათ საკუთარი ბიზნესი უკეთ წარმართონ და განავითარონ. გარდა ამისა, ჩვენს პროექტში გვაქვს ძალიან საინტერესო კომპონენტი, რომელიც ითვალისწინებს ჩვენი ბენეფიციარების სტაჟირებას და ამ სამი ციკლის განმავლობაში 38-მა ადამიანმა, მათ შორის 50%-ზე მეტი ქალბატონია, გაიარა სტაჟირება სხვადასხვა ორგანიზაციებში, როგორც ბიზნეს, ასევე სახელმწიფო და არასამთავრობო ორგანიზაციებში. პროექტის ფარგლებში გაკეთდა 23 რადიოგადაცემა, მათ შორის 11 რადიოგადაცემა სახელწოდებით Live Georgia და 12 გადაცემა თანამშრომლობა პოზიტიური ცვლილებებისათვის. აქ მე მინდა დავძინო და ვთქვა, რომ პროექტში იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, ეს არის დასაქმების კომპონენტი, რომელიც ესპანური მეთოდოლოგიით, ლუის ვივესის მეთოდოლოგიით წარიმართა. პროექტში, უკეთესად ამ კომპონენტში 23 ადამიანმა დაიწყო ამ ტრენინგებზე სიარული და მათ შორის მხოლოდ 5 იყო მამაკაცი, დანარჩენი ყველა ქალბატონი.
გაბატონები იყო. პროექტის ხუთი თვის შემდეგ ჩვენ მივიღეთ ესეთი შედეგი, რომ 7 ადამიანი ამ ჯგუფიდან უკვე დასაქმდა და ურმა გააგრძელა სწავლა. ეს არის ძალიან მოკლე სტატისტიკა ჩვენი პროექტისა ერთი წლის განმავლობაში. Ან ძალიან შთამბეჭდავი ციფრია, ქაბატონ რუსუდან, ეს იმას მეტყველებს, რომ აქტივობა იყო ძალიან დიდი და მათ შორის დევნილების ჩართულობა როგორი იყო, იყო თუ არა აქტიური ამხრივ იძულებით გადაადგილებული ოჯახები. დიახ, თვითონ პროექტი ითვალისწინებს ძირითადად დევნილი მოსახლეობის დახმარებას და მასთვის დამატებითი საარსებო წყაროების მოძიებას. და ჩვენ პროექტის ფარგლებში ვცდილობდით, რომ 60% მაინც დევნილი მოსახლეობა ყოფილიყო ჩართული და პრინციპში მათგან აქტიურობა ძალიან მაღალია, ზოგადად გამოირჩევიან ძალიან აქტიურები, ძალიან საინტერესო ბიზნეს იდეებით და ასევე მინდა გამოყო, რომ სტაჟირების კომპონენტში უმრავლესობა დევნილი მოსახლეობა. კეთილი, გასაგებია. ქაბატონ რუსუდან, ამ პროექტის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნაწილს ასევე წარმოადგენდა შეზღუდული შესაძლებლობის პირების მონაწილეობა. ამ მხრივ როგორია სტატისტიკა? დიახ, თქვენ სწორად ბრძანეთ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების ჩართულობა ამ პროექტში ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ამ მიმართულებით ჩვენთან თანამშრომლობს World Vision და ცდილობს არა მარტო შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანები ჩართოს პროექტში, არამედ პროექტი გახადოს მორგებული ასეთ ადამიანებზე. პროექტში როგორც ტრენინგებში, ისე სტაჟირებში, ვებში, ასევე ბიზნეს იდეების კონკურსში ძალიან ბევრმა შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანმა მიიღო მონაწილეობა, ან მათი ოჯახის წევრმა, ან მეურვემ. და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ უკვე გვაქვს სტატისტიკა, რომ დაფინანსებული პროექტებიდან 10% არის მოდი შეზღუდული შესაძლებლობების ადამიანებზე. კერძოდ, მათი იდეები განხორციელდა, მათ მიიღეს ბიზნეს გრანტები და შესაბამისად ახორციელებენ ამ პროექტებს ძალიან წარმატებულად და კარგად. კეთილი, ქაბატონ რუსუდან, ასე საინტერესოა, ძირითადად ბენეფიციარებს პროექტის მონაწილეები, რა სახის ბიზნეს გეგმების დაფინანსებას ითხოვენ, ძირითადად რა მიმართულებით გაიცა ბიზნეს დაფინანსება? პროექტი ითვალისწინებს ნებისმიერ საინტერესო იდეის დაფინანსებას, რაც რასაკვირველია, ჩვენი რეალობისთვის არის მიზან შეწონილი და კონკურენტუნარიანი. სხვადასხვა ტიპის ბიზნეს იდეები შემოდის ხოლმე, სხვადასხვა სახის პროექტები. მე შემიძლია რამოდენიმე მათგანი გითხრათ. ძალიან პოპულარულია მაგალითად სილამაზის სალონებში მომუშავე ადამიანები ხშირად მოგვართავენ, ასევე ქალბატონებს ხშირად აქვს სურვილი, რომ მიკროსამკერვალო სამქროები ამუშავონ, არის საცხობების პროექტი, არის ასევე იყო რამოდენიმე ყავის დაფქვის აპარატის შეძენის პროექტი და სხვადასხვა საინტერესო იდეები შემოდის ხოლმე. მაგალითად, შემიძლია აღნიშნო ერთ ქალბატონს, რომელიც საკეთებს ხილის ჩირებს, მას უკეთეთ შესაფუთი აპარატი ამ ჩირების და ასე შემდეგ. მოკლედ, ძალიან მრავალმხრივი და ისეთი საინტერესო მრავალფეროვანი იდეები აქვთ ხოლმე ჩვენს ბენეფიციარებს. კეთილი, ქალბატონ რუსუდან, რამდენადაც ვიცით, ამჟამად მიმდინარეობს პროექტის მესამე ეტაპში შემოტანილი ბიზნეს იდეების შერჩევა. საინტერესოა, ვინ არჩევს ამ ბიზნეს იდეებს და საბოლოოდ ვინ დებს შედეგებს? მოგახსენებთ, ბიზნეს ტრენინგები პროექტის ფარგლებში მიმდინარეობს 3 თვის განმავლობაში. ანუ ბენეფიციარები 3 თვის განმავლობაში სისტემატურად ესწრებიან ამ ტრენინგებს, სადაც ბიზნეს ექსპერტები, ბიზნეს ტრენერები ცდილობენ არამარტო ტექნიკურად შეასწავლონ, თუ როგორ უნდა დაიწეროს კარგი ბიზნეს გეგმა ჩვენს ბენეფიციარებს, არამედ ასევე ურჩიონ, შეარჩევინონ კარგი იდეა და მიყვანონ იმ, ასე ვთქვათ, არ
ازرامدک ارگیدیم ده روملی تیکتبه کنکورنت اوناریانی سوا پروژکت بتن شداره بید شمدک گوانسامی تویس شمدک گواکو سپیسیالوری دغه رو دست بیزنس ترینره بی ای باره بین سرول قپل بیزنس ایدهبس میوره ایتابی ازاری سوکا بیزنس ایدهبی شرچه و امیسا تویس چون اوشوالوت بیزنس پروژکت بس گاویت سنو بیده ازبه دینستر شرچه اولی کومیسیا گادیس گاسولیت مونیتورینگ زده او که ادگیلزه نخولوبس بیزنس ایدهیس اوتوریس او که ارسبول ان او که ارسبول بیزنس شمدگی ایتابی که اریس کومیتتیس خطومه ده کومیتت چی او که شدیس رو گوزاتی نتیس تنم شمله بی ازبه موچوه اولی اکسپرته بی ابسولوترات دامو که بله اکسپرته بی در اگه چه تکوین موگه خسنه باد چوینی پروژکتی هریس کنسورسیومیس پروژکتی سخوه اصفه ده امیتوم چوینس امیتوم کومیتتشی اصفه ساموشاوت ویدزویت چوینس پارتنوری ارگانیزاتسی بیست ارمومات گنرلیبس ده ایس کومیتتی رو مشهد شدی ساتی نتیستانم شمول بیده چوینی پارتنوری ارگانیزاتسیست ارمومات گنرلیبی اصفه ده موگه ده بله اکسپرته بی تویتون گانی خیلاوین ام پروژکتس موس منین بینیپیتیاریب چوین بینیپیتیاریب ویباتیجه بیت پریزنتاتسی ابزه ایسینی ساکو تار بیزنسیس پریزنتاتسی از تویتون ویگه ده بین شه سبا میسد پاسو خوبین کومیتت ایس زهوره بیس کیت خوبس ده شمدک ای کومیتتی ارتوبلیوات غیبولوبس گاده چوتی لباس ده اپاس ابس پروژکتس ایم کریتریومه بیس میخدید رومالیت چوین گواکس چینداتسین چاده بولی پروژکتش کسی که بیا کردی که من روسو داد امشامت پروژکت از گان خورتیله بیس رایت اپی میم دیناری اپستا اکتوارا که دیو مکالا کبشه سدل بلوبا موینه ناتی نشی چایی تیرون آن پروژکتشی دا شسا با میشد که ایرون بیزنس ترینینگ بی آن سخوا کمپوننتی رو مسید سیس پروژکتی ایتوالی سینبس روگوچ موگا خسنت سامی ایت اپی پروژکتی سا سامی چیکلی دام تاور شرچه ویس ایت ابزه میسامه چیکلیس پروژکتی بی شرچه ویس ایت ابزه دا کچه با خلودم خلود ایرتی سمتویانی چیکلی سام چیکلیس گانمولو باشی چوین ترینینگ اپس وات عربت زوگدی چی پوچخوشی جوارشی آنکلیاسا دا گانمخورشی سامتو خارود زوگدی دیس پوچخوی چاریسا دا جواریس جگوپه بی اوگا شفسه بولیه دا چوین ترینینگ بی اوگا دازقه بولی ویزگفت ترینینگ بس آنکلی ساده گان مخوریش کو پپشی روماشیت چرکی ده قاکستا ویسپالیات کل بی تموز آد داین ترسه بولادم یه نبست دنیل مسخره بس ویزات سورس روم گایروس بیزنس ترینینگ بی آن ساموشاوس مجبور تا ترینینگ بی شه سبب میشد میگن دبین سبب رگوت ساکو تری بیزنسی دیز آن میگن خلصت قوی اسب شهودیلیت میگن مناطقی با استاجر بیس کمپوننچی آن دسکم بیس کمپوننچی چون دوی پاتیجه بیت مات ایسه ویمه اورب آنکلیز ده گانمو خوریز دیونیل موسخلی و بس وی پاتیجه بیت ام پروژکچی منازیلو بیس میسخ بید آنو ایشو سه بولی مادگیل بیم از ایمه دوالب سو اکتی او رو باریس زالیان مغالی دیخ اکتی او رو باریس زالیان مغالی رو گوچ موگا خسنت اک منازیلو بس آرامات دو دیونیل موسخلی و با آرامید ادگیلو بریویت ده شه سبا میسد چون قول تویس گواکس اگرچ آده بولی مملودینه تا سیا روملیت سینا ایتابشی سینا پروژکتی سینا ciklši ورموختنن ده چون ویتوالی سینا دامست ده ام مملودینه تا سیا بیدن شمده که باتیشه بیت بینه پیچیاره بس دلین سا انترسه ده سسرگی بلو پروژکتی یاریس مین ده اوخنیشنو دلین دیدی مدلوبا کالوتن روسو دن درس سورلسی قوم که مطلوبه شما بزندید و مناخید رو دم اینقدر مناجلو با چونز گده چیمش مطلوبه تکنید زرم دو بسکی سرود گده چیما لایف جورجیا رادیو اتینه تیزه ترشی چون درمندلی گده چیما امیت هم مویت زورم تکوین گده چیما لایف جورجیا سوسمندید چونی گده چیمیز درمندلی ستو ماری ایغو اسوسیاتی اتینه تیز اغمس روله بلی دیرکتوری کالبتونی روسودان کالی چوا ممال شخوی درمده როგორ შეიძლება ეკონომიკური განვითარების პროცესებში მოსახლეობის, მათ შორის დევნილების ჩართვა. მიდგომები, რომლებიც ხელს შეუწყობს სიღარიბის დაძლევას. ხელისუფლების, სამოქალაქო და კერძო სექტორის ერთობლივი ღონისძიებები, დასაქმებისა და მეწარმეობის განვითარებისთვის. საუბრები ამ და სხვა თემებზე რადიო ათინეთის ეთერში სოფო ხუბულავასთან ერთად.
გვისმინეთ და ჩაერთეთ ყოველთვის ბოლო შაბათს 16:00-დან 15:00-მდე გადაცემაში Life Georgia.